ძალიან კარგი მოსავალია თუ ვიმუშავეთ ნორმალურად გაუკეთეთ სასუქი და ყველაფერი არაჩვეულებრივი მოსავალია და თუ ახლა არ მოუვარეთ მაშინ მოსავალი თავისთავად არ იქნება მაგრამ რაც პრობლემა ქონდა აბაშას ფაროსანას მიმართ აი ეს პრობლემა 100-დან 100-ვე მოგვარებულია ასე რომ 100%-იანი მოსავალია წელს ვინც იმუშავა ძალიან დიდი შედეგია რამოდენიმეჯერ სახელმწიფომ შეწამლა მე ჩვენ კიდე დაეხმარეთ ჩვენ კიდე შევწამლეთ დარიგებული წამალი ჰქონდა და ამით ჩვენ აპარატი გვაქვს ჩვენ ზურგის აპარატი მატორიანი და იმით წამლავ და შედეგი არის მე ასეთი ზიმეჯერ არ მომდეხია კიდევ ერთი მაგალითი არის გატარებული ღონისძიებების ეფექტურობისა როგორც მოსახლეობა აღნიშნავს და როგორც თქვენ ხედავთ მოსავალი კარგი აქვს დაზიანება არ აღენიშნება. რა თქმა უნდა, ყველგან ანალოგიური შედეგი არ არის, თუმცა ეს მაგალითი, რაც ჩვენ დღეს დავინახეთ, სწორედ არის იმის წინაპირობა, რომ ჩვენ გვექნება წარმატებები სხვაგანაც, სადაც გატარდება სწორად შესაბამისი ღონისძიება. მოსავლის აღების დროსვე ჩანს, რომ ის სტრატეგია, რომელიც მთავრობამ დაგეგმა და შეიმუშავა, იმ ძოლის ღონისძიებებით, რომელსაც ჩვენ ვატარებს უსაფრთხოებული სააგენტოს, არის საკმაოდ შედეგიანი და მოსავლის რაოდენობაზეც ჩანს, რამდენად უხვი მოსავალს რეგულობს ფერმერი. და მე მინდა თქვა იმ ადგილებში და იმ მასივებში სადაც სახელმწიფო ატარებდა ღონისძიებებს შედეგიანობა ძალიან მაღალია თუმცა ჩვენ ისევ მოუწოდებთ ფერმერებს და კიდევ ერთხელ მინდა იმ სლოგანს გამოვეხმაურო რაც ჩვენ გვაქვს მთელი ამდენი ხნის განმავლობაში რომ ერთად უნდა ვებრძოლოთ ამ მავნებელს